ესე იგი, ჩემო ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ წარინდა ძვირფასი სახის საცხებით ვისარგებლოთ, რაც არ უნდა ძვირადღირებული პროცედურები ჩავიტაროთ სახის კანზე, თუ ჩვენ თუნდაც შევუშვათ სახის კანში კოლაგენი, თუ ჩვენ შიგნიდან არ დავეხმარეთ ორგანიზმს კოლაგენის მიწოდებაში და არ დავეხმარეთ ორგანიზმს ამ კოლაგენის მიწოდებით გამოვიმუშაოთ ჩვენივე კოლაგენი, ეს ჩვენი ძვირადღირებული საცხები და პროცედურები იქნება წყალში გადაყრილი თანხაც, დროც, ენერგიაც და ნერვებიც. ამიტომ დავეხმაროთ ჩვენს ორგანიზმს კოლაგენის მიწოდებით და გაითვალისწინეთ სახის კანი, თუ გინდათ რომ ჯანმრთელად გამოიყურებოდეს, უნდა მიაწედოთ კოლაგენის პირველი ტიპი. ზოგადად კოლაგენის 28 ტიპი არსებობს, მაგრამ კოლაგენის პირველი ტიპი სწორედაც რომ სახის კანზე, ანუ ზოგადად კანზე და განსაკუთრებით სახის კანზე დადებითი ზემოქმედებით გამოირჩევა. და რატომ იცით? ვიცით ხო? მოდი შეგახსენებთ, კოლაგენი რა არის? კოლაგენი არის სტრუქტურული ცილა, რომელიც უზრუნველყოფს შემაერთებელი ქსოვილების ერთიანობას, ანუ წებოს როლს ასრულებს და სხვა დანარჩენ ცილას შეწებებაში უწყობს ხელს და თურმე რატომ ასოცირდება კოლაგენი ლამაზ კანთან? იმიტომ რომ თურმე ჩვენი კანის 75% თურმე კოლაგენს შეიცავს, ანუ კანის შუა ფენა სამი ფენისგან შედგება კანი და შუა ფენა დერმა, დერმის 75% ყოფილა კოლაგენი, დანარჩენი ყოფილა ელასტინი და ჰიალურონი. და თუ კი კოლაგენის ნაკლებობა, როდესაც კოლაგენის ნაკლებობა იწყება ორგანიზმში, ეს ჩვენი ელასტინიც ირღვევა, შესაბამისად, ანუ კანი კარგავს ელასტიურობას და ჰიალურონიც, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი დერმის ტენიანობას, აი ეს ჰიალურონიც ვერ მუშაობს სათანადოდ. და მოდით შეგახსენებთ, კოლაგენის კარგვას ადამიანი იწყებს 25 წლის ასაკიდან, როდესაც იწყება უკვე ჰორმონალური არეულობა ჩვენს ორგანიზმში, დისბალანსი და ეს ასაკი ჰორმონალური დაბერება თურმე, ანუ ასე ქვია, დაბერება იწყება თურმე 25 წლის ასაკში და ყოველ წელს გვაკლდება თითო პროცენტი კოლაგენი. მე ავირჩიე ჩემი ძვირფასი კომპანია, იცით ხო? მე რომელ კომპანიასაც ვანიჭებ უპირატესობას, ეს გახლავთ ამერიკული კომპანია Forever Living Products-ი და მის მიერ წარმოებული კოლაგენს მივანიჭე უპირატესობა და რატო? იმიტომ რომ არის ვისკოლაგენი, შეიცავს პირველი ტიპის კოლაგენს და სწორედაც რომ განსაკუთრებულად მუშაობს კანის ჯანმრთელობაზე, თმისა და ფრჩხილის ჯანმრთელობაზე. ნუ სხვა ტიპებსაც შეიცავს, მაგრამ ყველაზე დიდი რაოდენობა შედის მასში პირველი ტიპის კოლაგენი. მე ახლა მივირთმევ, ის დროა რომ მივირთვე ჩემი ძვირფასი კოლაგენი. თქვენ კი დაინტერესების შემთხვევაში შემეხმიანეთ მითითებულ საკონტაქტო ნომერზე. მშვიდობიანი ღამე.